მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თვითშეფასებაზე. თვითშეფასება გახლავთ ფსიქოემოციური დამოკიდებულება და ემოციურ-კოგნიტური დამოკიდებულება საკუთარი თავისადმი. ადამიანს საკუთარი თავისადმი დამოკიდებულება და წარმოდგენები უნვითარდება ჯერ კიდევ მოცლადყოფნის პერიოდში და შემდგომ მთელი მისი ცხოვრება არის საკუთარ თავთან ურთიერთობა. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ბავშვობა, პირველი 6 წელი, რომლის დროსაც პიროვნული კარკასი ყალიბდება, ხოლო შემდგომ მთელი ის ცხოვრება, რასაც ის გაივლის, თუ რა დამოკიდებულება აქვს თვითონ მას თავისადმი, რა დამოკიდებულება აქვს სხვებს მისდამი, ეს შეადგენს ერთ მთლიან მე კონცეფციას. ანუ მე რას ფიქრობ ჩემ თავზე და სხვები რას ფიქრობენ ჩემზე. თვითშეფასებაში არის თავისი შემადგენლები და უმნიშვნელოვანესია თუ როგორ მგონია, რომ გამოვიყურები მე, ეს პირველი. მეორე, რა მგონია, რა შემიძლია მე კოგნიტურად, რამდენად კარგად ვაზროვნებ, ან რამდენად კარგად წარმოვადგენ ჩემ თავს. და უმნიშვნელოვანესია ასევე, რომელ და რა ჯგუფს მივეკუთვნები მე საზოგადოებაში. და თუ როგორი თვითშეფასება აქვს ადამიანს, ეს პირდაპირ კავშირშია მისი ცხოვრების ხარისხზე და მისი ფუნქციონირების შესაძლებლობებზე.